30 წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. გამარჯობა, მე ნანიკო არხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. გამარჯობა, მე კავარ ამირეჯიბი. ჩვენ ამ ნაწილში ვისაუბრებთ განვითარებული მოვლენების შემდეგ თუ რა, ასე ვთქვათ, პროცესები შეიძლება განვითარდეს ტურიზმის მიმართულებით, როგორც ვიცით, რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა 21 ივნისს ხელი მოაწერა ბრძანებას, რომლის თანახმადაც 8 ივლისიდან რუსულ ავიაკომპანიებს საქართველოში რუსეთის მოქალაქეების გადაყვანა ეკრძალება. უსაფრთხოების მიზნით ტურისტულ ოპერატორებსა და სააგენტოებს აკრძალვის პერიოდში საქართველოში ტურების დაგეგმვაზე უარის რეკომენდაცია მიეცა. გარდა ამისა, ვლადიმერ პუტინმა ხელისუფლებას დაავალა, რომ საქართველოში მყოფი რუსეთის მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნება უზრუნველყონია. და სწორედ ამ განცხადების, პუტინის ამ განცხადების შემდეგ სოციალურ ქსელში დაიწყო კამპანია. გაატარეს ზაფხული საქართველოში. ჩვენ კიდევ ერთად ვნახავთ ამ თემას, ვნახავთ იმ გზავნილებს, რომელიც ჩვენმა მეგობრებმა, არა მარტო ქართველებმა გაავრცელეს, ვცლად უკვე მოგვიანებით ვისაუბრებთ. აქვე უნდა ვთქვათ, რომ დანიისა და ამერიკის საელჩოები მოუწოდებენ მოსახლეობას ზაფხული გაატარონ საქართველოში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და გასახარია პირველი რეისი უკვე ჩამობრძანდა ესტონეთიდან, რომელსაც აჭარაში, ბათუმში, აეროპორტში დახვდნენ ქართული ცეკვით და კიდევ უფრო ხიბლი შეძინეს ქართულ დასვენებას და არა მარტო აჭარაში, მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ ჩვენს კურორტში, როგორც ზღვაზე, ისე მთაზე ჩამობრძანდებიან უცხოელი ტურისტები არა რუსეთიდან და დაისვენებენ და დატყვევიან საქართველოს ბუნებით. და მე მინდა დავუბრუნდე ისევ ნანიკო მახსენა ეს კამპანია, რომელიც მოყვა მიმდინარე მოვლენებს, რაც განვითარდა ბოლო დღეებში საქართველოში. ეს არის თუნდაც ის საერთო ჯგუფი, რომელიც სოციალურ ქსელში შეიქმნა სლოგანით და იდეით Spend your summer in Georgia, ანუ გაატარე ზაფხული საქართველოში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან რაღაც აი ამდენი ნეგატივის, აი ამდენი რაღაც ტრაგიკული ამბების ფონზე ეს იყო რაღაცნაირი თავშესაფარი თითქოს და რეაბილიტაცია ერთგვარი იმ ემოციებისა, რომელიც ყველას აკლდა, როგორც ჩანს, იმიტომ რომ მე ყოველდღიურად და არა მარტო მე, ალბათ ყველანი ვადევნებთ სოციალურ ქსელში იმ საოცარ ამბებს და საოცარ ისტორიებს, რომელიც მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში მცხოვრებ ადამიანს აკავშირებს თურმე სწორედ ჩვენს ქვეყანასთან და მართლა საოცარ ამბებს ვიგებთ. თითოეული ისტორია ძალიან მნიშვნელოვანია, მათი ამ ადამიანების მოგონებები, მათი მოგზაურობის შთაბეჭდილებები, ისინი ყვებიან, რომ მათ ყავთ თუნდაც მეუღლე ქართველი, რომ მათ ყავთ ქართველი შვილები, რომ ისინი მე-20-ეთ, 25-ეთ ან თუნდაც პირველად გეგმავენ მოგზაურობას საქართველოში და რაღაცნაირი გაცვლითი პლატფორმა შეიქმნა, სადაც უბრალოდ ადამიანები სრულიად უსასყიდლოდაც კი თავაზობენ თუნდაც საკუთარ ბინას, საკუთარ დახმარებას, შეხვედრას უცხოელ ტურისტებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. შეხვედრა არ იქნება ტურიზმის განვითარება შეტანილი. ემოციურ ნაწილზე ვლაპარაკობ, ჩვენ ტურისტულ ნაწილს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. მე ბათუმში ვიყავი სამედო ტურისტის გადასაღებად, 2 დღის წინ ჩამოვედი და თვითონ დამსაქმებლებს, ანუ იმ ადამიანების პოზიცია, ვისაც სასტუმროები აქვთ, ვინც აქირავებენ, ვისაც კაფეები აქვთ, რომელსაც ვალები აქვთ აღებული და მაგალითად უნდათ რომ რაღაცა შემოსავალი ნახონ ამის დასაფარად. თვითონ არიან ისე ღირსეულად და ისე სწორი სამოქალაქო პოზიციით გამსჭავლული. არაუშავს ცოტა გაგვიჭირდება, მაგრამ სამაგერო სხვა ქვეყნიდან ჩამოვლენ ტურისტები, რომლებიც მოგვეხმარებიან რომ ნელ-ნელა ეს ბარიერი გადავლახოთ და მე მგონი ყველა ერთად შევძლებთ რომ რაღაცა ეს რთული პერიოდი გადავლახოთ ისე რომ ტურისტულად ძალიან მნიშვნელოვნად როგორც მიდიოდა განვითარება ამ სფეროში ჩვენ ქვეყანაში ისე გაგრძელდეს და ისე ამდენივე ტურისტი ჩამოვიდეს. თქვა ჩემო ნიკოლოზ, გუშინ არაერთი ტურისტი ვნახე მე ჩემს ქალაქში, მაღაზიაში, ქუჩაში და რატომღაც უნებლიებ ვეკითხებოდი ყველას, რომ როდის ჩამოხვედით, საიდან ხარ და როდის აპირებთ აქედან წასვლას. სხვათა შორის არავის არ ქონდა ნეგატიური განწყობა საქართველოზე, ზოგადად არც რუსებს და ისინი ამბობენ, ის მოვლენები, რაც ახლა საქართველოში ხდება, ჩვენც თანამოაზრეები ვართ, თქვენ და ჩვენ აქ ვიქნებით. როგორც არ უნდა გადაგვიკეთოთ გზა, ჩვენ აუცილებლად შემოვალთ. ერთმა უცხოელმა ქართულადაც კი დაიმახსოვრა გამოთქვა, ფანჯრიდან რომ გადამაგდო, და კარიდან რომ გამიშვან, მე ფანჯრიდან შემოვალ, ასე რომ ერთსულოვნება ძალიან დიდია მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ჯერჯერობით არც ერთი ტურისტი საქართველოდან და კონკრეტულად თბილისიდან გაქცევას არ ჩქარობს. ჩვენ რამდენიმე წუთში აუცილებლად წავიკითხავთ ცნობილი ადამიანების მიმართვებსაც, რომლებიც შეუერთდნენ ღიად სოციალური ქსელის თუ სხვა ასე ვთქვათ მედია საშუალებების დახმარებით აი ამ კამპანიას, რომლითაც ყველა ვეხმარებით ასე ვთქვათ ჩვენ ქვეყანას და ტურიზმს კონკრეტულად რითიც შეგვიძლია. სხვათა შორის მანამდე მინდა სანამ ამ ასე ვთქვათ ამონარიდებს გაგაცნობთ
მინდა გითხრათ ისიც, რომ თავად რუსები აგროვებენ ხელმოწერებს პეტიციისთვის, პეტიცია, სადაც თავად ისინი ითხოვენ ფრენების შენარჩუნება საქართველოს მიმართულებით. მოგვეცით უფლება ჩვენ თვითონ გადავწყვიტოთ, რომელ ქვეყანაში წავიდეთ. რუსეთის მოქალაქეები საქართველოში ყოველთვის დაცულად გრძნობენ თავს. დემონსტრაცია კი ქართველი ხალხის უფლებაა, ნათქვამია ამ პეტიციაში. მე ხა შევეცდები, რომ ყოველდღიურად მაინც გვიჭირავს თვალი და გვაინტერესებს, რა თქმა უნდა, რამდენი ხელმოწერაა ამ დროისთვის შეგროვებული და როგორც ხედავთ 33416 ადამიანი 17-18 ყოველწამიერად მატულობს 421 ადამიანი აწერს ხელს სწორედ იმ იდეისთვის, რომ თავად ადამიანებმა გადაწყვიტონ რომელი ქვეყნის მიმართულებით წავიდნენ და არა კონკრეტულმა პოლიტიკოსებმა. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პეტიცია და ის რაოდენობა ადამიანების სწორედ აისახება ჩვენს ქვეყანაზე, თუმცა ახლა დაუბრუნდეთ ჩვენს ქართველებს, რომელიც მოღვაწეობენ საქართველოს ფარგლებს გარეთ. კამპანიას იმოგზაურე საქართველოში შეუერთდა მეცო-სოპრანო ნინო სურგულაძე. ნინომ სიცილიაში ქალაქ ტაორმინაში საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი ტაობუკის საზეიმო გახსნაზე დაამსწრა საზოგადოებას შემდეგი სიტყვებით მიმართა: საქართველო ულამაზესი და განსაკუთრებული ქვეყანაა, სადაც ყველას გიმასპინძლებენ გულითადად. რუსეთი ცდილობს უკვე მერამდენედ დააზიანოს ჩვენი ქვეყანა. Invitarvi a tutti quanti, è uno scherzo, da dove vengo io, in Georgia. È un bellissimo paese che vi accoglierà con le braccia aperte e con grande cuore, quindi veramente mi porta al საქართველო. Welcome to Georgia. როგორც ნინო სურგულაძემ თქვა, რუსეთი დიდი ხანია ცდილობს, რომ დააზიანოს ჩვენი ქვეყანა, თუმცა ეს მას არ გამოუვა, ჩვენ არ გვეშინია პუტინის და მან დააპატიჟა იტალია საქართველოში. დარწმუნებული ვარ, რომ ისინი შეასრულებენ დანაპირებს და ნამდვილად ესტუმრებიან ჩვენს ქვეყანას. კიდევ ერთი განსაკუთრებული ქართველი ხელოვანი გიორგი მიქაძე გამოეხმაურა საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. მან ჩიმნეთში გამართულ კონცერტზე საქართველოს ჰიმნი დაუკრა და ღონისძიებას ათასობით ადამიანი ესწრებოდა. მოგვიანებით პიანისტმა საკუთარ Facebook გვერდზე დაწერა, რომ დღეს ჩინეთიდან გიერთდებით დღეს ჩვენი სამშობლოს ჰიმნით და გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოსო და მართლა მნიშვნელოვანი მოვლენაა, როცა სხედან დარბაზში ადამიანები, რომლებიც ის საყვარელი არტისტი უკრავს მღერის და მათი მოწოდება და მათი პოპულარიზაცია კიდევ უფრო მეტ ტურისტს და ცნობიერებას შემატებს ალბათ ჩვენს ქვეყანაში. მადლობა ყველა იმ ქართველს, ვინც სწორედ ასე ახდენს ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას და მათ აქვთ ამის საშუალება უბრალოდ. მადლობა გიორგის. ჩვეულებრივი ინტერპრეტაცია, გარდა იმისა, რომ მას სხვა დატვირთვა ჰქონდა გიორგის ამ შესრულებას, მუსიკალური თვალსაზრისითაც ძალიან სასიამოვნო მოსასმენი იყო. ამ წამოწყებას ასევე შეუერთდა კიდევ ერთი ცნობადი სახე, მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი. მან საკუთარ Facebook გვერდზე დაწერა: წელს ყველა საქართველოში ვატარებთ არდადეგებს. მე პირადად სვანეთი არ მინახავს და იქ ვაპირებ ასვლას. შევუწყოთ ტურიზმს ხელი, არ გვჭირდებიან ჩვენ რუსი ტურისტები, ვისაც პუტინის მარაზმი არ აღელვებს, ის ისედაც ჩამოვა. დავისვენოთ ჩვენს სამშობლოში, ამბობს ანიტა. დიდი მადლობა ანიტა რაჭველიშვილს და აუცილებლად უნდა ვთქვათ კიდევ ერთ ქართველზე, რომელიც საზღვარგარეთ მოღვაწეობს. არ წყდება სოციალურ ქსელში მოწოდებები. ყველა ჩემს გამომწერს, NBA-ის ფანებს, მოგზაურებს, ღვინის მოყვარულებს, გურმანებს დააპატიჟებულები ხართ ამ მშვენიერ და გასაოცარ ქვეყანაში. ეს პოსტი გაჩნდა ზაზაფაჩულიას ოფიციალურ გვერდზე. მოკლედ, მთელი მსოფლიო დაპატიჟებულია საქართველოში. მე იმედს ვიტოვებ, რომ არც რუსი ტურისტი მოაკლდება ჩვენს ქვეყანას, რომლებმაც უკვე დაგეგმეს არაპირდაპირი გზით საქართველოში მოხვედრა, როგორც ვიცი, მობილიზაცია ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, სადაც ჩვენი ავტობუსები, ჩვენი მანქანები მოემსახურება სწორედ ტურისტებს, რომელიც სხვა ქვეყნის გავლით ისინი აუცილებლად ჩამოვლენ ჩვენთან ქვეყანაში. მე იმედი მაქვს, რომ ეს სეზონი არ ჩავარდება და ჩვენს ეკონომიკას ამით დიდი ზარალი არ მიადგება. ძალიან მნიშვნელოვანია, რასაკვირველია ტურისტების ჩამოსვლა და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვნად მიმაჩნია შიდა ტურიზმის კიდევ უფრო გააქტიურება და განვითარება, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს ვასწრებთ ხოლმე Facebook-ზე ფოტოების დადებით, რომ ვინ უფრო შორს და ვინ უფრო მაგარ და ლამაზ ქვეყანაში წავა დასასვენებლად და მოდი წელს რაღაცა ჩვენი სამოქალაქო პასუხისგებლობა კიდევ უფრო მეტად გავიცნობიეროთ და მოდით ყველამ იქნებ შევცვალოთ ჩვენი გეგმები, დავრჩეთ ჩვენს ქვეყანაში და წავიდეთ არა მარტო ზღვაზე, წავიდეთ სვანეთში, წავიდეთ თუშეთში, წავიდეთ კახეთში, რაჭაში, სადაც გაგეხარდებათ უბრალოდ წადით საქართველოში და ნებისმიერ თანხად არის შესაძლებელი 10 ლარად ქირავდება ოთახები 15
14 საწოლები ყვება შეგიძლიათ ყველანაირი შესაძლებლობის მქონე ადამიანი შეუძლია რაღაცა წელიწადში ერთხელ ალბათ ყოველ შემთხვევაში მე ნამდვილად მინდა რომ ასე იყოს და ასეთ შესაძლებლობა ქონდეს ადამიანებს რომ წავიდნენ და წავიდეთ საქართველოში. წელს არ იქნება კარგი ტონი თუ თქვენ უცხოეთიდან დადებთ ფოტოებს Facebook-ზე მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში მე არ დავალაიქებ არც ერთ ფოტოს რომელიც ტურისტულად იქნება წასული სხვა ქვეყანაში დავალაიქებ ყველა ფოტოს რომელიც იქნება საქართველოში და მოდით ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კოლაჟი აუცილებლად ჩვენ საიმედო ტური რომელთაც მართლა განსაკუთრებულად ვამაყობთ და უკვე 150-ზე მეტი გადაცემა გავიდა ეთერში საქართველოში კუთხე კუნჭული არ დარჩენილა რომელიც ჩვენ არ გაგვეშუქებინოს არ გვეჩვენებინოს იმ რაღაც გასაოცარი მრავალფეროვნების შესახებ რასაც ჩვენი ქვეყნის ტურისტული რესურსი ქვია და მოდით ახლა პატარა კოლაჟით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ რა გვაქვს ანახავი სად უნდა წავიდეთ და რა არ უნდა გამოვტოვოთ არავითარ შემთხვევაში საიმედო ტური მოგზაურობას იწყებს სოფელ იმწკირვეთში. ღონისძიება აი გრაბათის ციხეზე გაიმართება. საიმედო ტურს ვიწყებთ საყურიანიდან. გამარჯობა. ეს ჩემი პირველი მოგზაურობა ქუთაისში. უშავს აღმოჩენები წინ გაქვს. რაღაც საინტერესო საიმედო ტური გამოგვივიდა. დღეს ისეთი გზა უნდა გავიაროთ. ეკა, მონღოლებმა რომ ვერ გაიარეს 1000 გზის. ესე გადავწყვიტეთ, რომ ექსტრემალური იყო ჩვენი საიმედო ტური. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქობულეთის რაიონის სოფელ ლეღვაში, სადაც 160 წლის უძველესი ოდა არის. დაახლოებით 2 კვირაში აქაურობა თოვლით დაიფარება. ყველაფერი რთული ამ მცირე კოლაჟში ჩაეტიოს, მაგრამ არ ვიცი, მე ესეთი მრავალფეროვნება, როგორც თქვა, შეიძლება ნახოთ პალეესტომის ტბაზე და მერე უცბად თუშეთში და მერე უცბად ახვიდეთ გომის მთაზე და იქ ყველაფერი დაინახოთ, რაღაცა ღრუბლებს ხან თავი აყო, ხან ჩამოყო და ენანაო. მე მგონი მარტო საქართველოს შეიძლება და ასე რომ აბა მშობლებო, მოკიდეთ მშობლებს ხელი, შვილებსაც და მოიარეთ საქართველოს. მაგრამ აქვე ვიტყვი ნიკოლოს, რომ არა იმედის დღე და რომ არა ჩემი გადაცემა შესაძლებელია მე ძალიან ბევრი კურორტი, კუნჭული, მთა, ბარი, ზღვა არ მენახა და ახლა მე მგონი ყველას გვაქვს საშუალება რომ ერთნაირად მოვიაროთ ჩვენი საქართველო. მერწმუნეთ თქვენ ასეთ კურორტებს, ასეთ სილამაზეს და ამდენ კლიმატურ ზონას ერთად ვერცერთ ქვეყანაში ნახავთ. აქვე ვიტყვი რამდენიმე სასტუმრო უკვე გამოვიდა ინიციატივით რომ წელს მე დარწმუნებული ვარ რომ ეს გაგრძელდება და აგდონ ფასები ქართველებისთვის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ქართველს თუ კი აქვს ფული მას ურჩევნია რომ აქვე თურქეთში წავიდეს, იმიტომ რომ იქ უფრო მეტად იაფია დასვენება. ასე რომ შეუერთდით სხვა სასტუმროებით და წელს ფასები დააკელით იმისათვის რომ სეზონური ტურის ჩვენი სეზონი ბოლომდე კარგად გავიდეს. და ერთია, ასე ვთქვათ, ჩვენი სურვილები და ემოციები, თუმცა მეორეა რა გეგმები აქვს კონკრეტულად ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ამ მიმართულებით, ამ თავარ კითხვას, რა თქმა უნდა, ჩვენ დაუსვათ ახლა ჩვენს რესპონდენტს პირდაპირ ეთერში მარიამ ქრივიშვილი, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც გვერდება საგარეო საქმეთა სამინისტროდან, თუ რატომ ალბათ თავად გვეტყვის პირდაპირ ეთერში რა ღონისძიებას ესწრებოდით, მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. დიახ, თუ შეიძლება რომ გითხრათ საგარეო საქმეთა სამინისტროში ამ წუთებში იმყოფებით და რა არის ამის მიზეზი და შემდეგ რა თქმა უნდა გადავალთ უკვე ჩვენს მთავარ კითხვებზე, რომელიც რა თქმა უნდა შეეხება ტურიზმს. დღეს ჩვენ გვქონდა შეხვედრა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, ელჩებთან, ძალჩის წარმომადგენლებთან. ბუნებრივია ჩვენ ძალიან მხარს გვიჭერს ამ პროცესში საგარეო საქმეთა სამინისტრო. ეს იყო ძალიან კარგი, ძალიან ღირებული შეხვედრა. ჩვენ ერთად ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რომელშიც ასე ვთქვათ, რომლის წინაშეც დადგა ჩვენი ქვეყანა, შესაბამისად ჩვენის მხრივ შევეცადეთ, რომ ხაზი გაგვესვა იმ არსებული ვითარებისთვის, რომელიც შექმნილია ქვეყანაში. მესიჯი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ერთობლივად, ერთიანი ძალებით
გავშალოთ საერთაშორისო არეალზე, ეს არის რომ საქართველოს აგრძელებს იყოს უსაფრთხო მიმართულება, რაც ბუნებრივია რომ ასეა, ჩვენ ყველამ ვიცით რომ საქართველოს ყოველთვის იყო უსაფრთხო, დღეს არის უსაფრთხო და ასე იქნება მომავალი დღეების განმავლობაშიცაც და მომავალი პერიოდის განმავლობაშიც. ჩვენი ქვეყანა ბუნებრივია შეხვედრის დროს ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იქიდან იმ თემასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვართ ევროპული ქვეყანა, ჩვენი გზა არის მშვიდობიანი გზა და შესაბამისად ის მიმართულებები, რომლებიც ერთობლივად კერძო სექტორთან ერთად, დიპლომატიურ კორპუსთან ერთად მოგვეხმარება იმაში, რომ მაქსიმალურად მინიმუმამდე დავიყვანოთ ის ზარალი, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ნახავს აღნიშნული გამოწვევებიდან გამომდინარე, იქნეს მინიმუმამდე დაყვანილი. დიახ. მარიამ, რა თქმა უნდა, ყველა საუბრობს ამ დღეებში რიგითი ადამიანები, სხვადასხვა სამსახურები, რა თქმა უნდა, იმ ზარალზე, რომელიც შესაძლოა ჩვენს ქვეყანას და ეკონომიკას მიადგეს, კონკრეტულად იმ პროცესების გათვალისწინებით, რაც ქვეყანაში ხდება, თუმცა და დღევანდელი ღონისძიებაც ალბათ, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, ერთ-ერთი ნაბიჯია იმისკენ, რომ ეს ასე არ მოხდეს. თუმცა თუ გაქვთ უკვე ნაფიქრი, რა კონკრეტული ქმედებები, რა ნაბიჯები შეიძლება გადადგას კონკრეტულად თქვენმა სამსახურმა, ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ იმისთვის, რომ ეს ზარალი არ იყოს დრამატული ჩვენი ქვეყნისთვის. თუ გაქვთ უკვე ამაზე გარკვეული პასუხი და თუ გაქვთ ნაფიქრი. ალბათ მოდი დავიწყოთ იქიდან ზოგადად რა ზარალზე არის საუბარი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ასევე ბევრი ადამიანის გამოსვლას ვისმენთ და ჩვენ გვინდა რომ ძალიან მკაფიო და ძალიან გამჭვირვალედ ვისაუბროთ ისევე როგორც გულწრფელად და ნაკლებად პოპულისტურად თუ რა ზარალზე არის საუბარი. ზარალს რაც შეეხება რუსული ბაზრის ასე ვთქვათ შემცირებით, რომელიც ბუნებრივია რომ ჩვენ უკვე ვიცით რომ ასე ხდება 8 ივლისიდან მასმარაც აღარ იქნება პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა ჩვენსა და რუსეთის შესაბამის ქვეყნებს შორის. წლის ბოლომდე 2019 წლის ბოლომდე ჩვენ ვარაუდობდით რომ საქართველოში შემოვიდოდა 1,700,000-მდე რუსი მოგზაური ჩვენს ქვეყანაში. რაც შეეხება დანახარჯებს და შემოსავლის მხოლოდ რუსეთის მხრიდან ასე განსაზღვრული იყო დაახლოებით 2,5 მილიარდი ლარი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. შესაბამისად, დაახლოებით რომ ვიმსჯელოთ, ხომ, რეალობიდან გამომდინარე, რაც არის 2019 წლის პირველი 5 თვის ფარგლებში ჩვენ ქვეყანაში უკვე შემოვიდა 600,000-მდე რუსეთის მოქალაქე ტურისტული მიზნებისთვის და აქედან გამომდინარე, რაც შეეხება ზარალს, ჩვენ ვსაუბრობთ დაახლოებით 1 მილიონამდე ტურისტს დანაკლის წლის ბოლომდე. შემოსავლების კუთხით ასევე შეფასება, რაც გაკეთდა, რაც ასევე საჯაროა და რაც ასევე დაღწნობილი არის იმ რეალობასთან მიმართებაში, რომელიც ჩვენ დღეს დაგვიდგა, არა ჩვენი არჩევანით ბუნებრივია, დაახლოებით ჩვენ ვსაუბრობთ 2 მილიარდ ლარამდე. ბევრი საუბარია იმის შესახებ, რომ არსებობს სახმელეთო მიმოსვლა და წილი რუსეთის ბაზრის, ასე ვთქვათ, მზარდი იყო და დიდი წილი ეჭირა სახმელეთო გზით გადმოსული ტურისტების მიმართულებას, თუმცა ასევე აღსანიშნავია, რომ ჩვენ ასევე ვხედავთ, რომ ასე ვთქვათ, ხელოვნურად ასევე ხდება შეფერხება სახმელეთო გზით გადმოტარების ლარსის მხრიდან, შესაბამისად, ეს არის ის მიმართულება, რაზეც ჩვენ ვჯელობთ, ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, ბოლო რამდენიმე დღე, ასე ვთქვათ, დღე პირველიდან ვახორციელებთ მუდმივ შეხვედრებს ჩვენი კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, როგორც მოგეხსენებათ, ეკონომიკის მინისტრი თავად ჩართულია, ჩვენ ერთად ვიმყოფებოდით გუშინ აჭარაში, აჭარის რეგიონში, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ უკვე გვაქვს უკავშირი კერძო სექტორისგან, რომ მათ ფაქტობრივი ძალიან ხელშესახები ზარალი ნახეს უკვე გაუქმებებიდან გამომდინარე და შესაბამისად ჩვენთვის მთავარი ამოსავალი წერტილი დღეს და მთავარი მისია არის, როგორ შევუწყოთ ხელი ჩვენ კერძო სექტორს, როგორ შევუმსუბუქოთ მათ შექმნილი ზარალი და ბუნებრივია ერთობლივად გადავწყვიტოთ რა გზებით იქნება ეს უფრო ეფექტური, იმიტომ რომ დრო ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ქალბატონო მარიამ, ყველაფერი გასაგებია, დიდი მადლობა რომ თქვენ ყოველდღურად ამაზე საუბრობთ. უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს. ამ წუთებისთვის თუ ვიცით უკვე რომელმა ქვეყნებმა შეიძლება ჩაანაცვლონ რუსეთი, რომლის საჰაერო მიმოსვლაც სწორედ 8 ივლისს აღარ გვექნება? ჩანაცვლება ალბათ ისეთი სიტყვა, რომელსაც აბსოლუტურად არ გამოვიყენებდით, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დღეს გვინდა რომ ვიყოთ გულწრფელები და პირდაპირები ჩვენი სექტორის და მოსახლეობისთან მიმართებაში. დღეს არ არსებობს ქვეყანა, არ არსებობს არც ერთი ადამიანი, რომელიც დღეს იტყვის, რომ წლის ბოლომდე მოხდება 1 მილიონი ტურისტის ჩანაცვლება. შესაბამისად, ჩვენ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენ ვმუშაობთ კერძო სექტორთან ერთად და ყველა საჯარო სტრუქტურასთან ერთად, თუ როგორ შეგვიძლია რომ შევამციროთ ზარალი. შესაბამისად, აქ უფრო ასე გავცემთ
მიღებდი პასუხს, რომ რომელი ქვეყნები შეიძლება იყოს ის ქვეყნები, რომლებიც შეამცირებს რაოდენობრივად იმ დანაკარგს, რომელიც 1 მილიონს უტოლდება და შესაბამისად ეს არის ის ქვეყნები, რომლებიც ამ ეტაპისთვის ჩვენ იდენტიფიცირებულად რაც გვაქვს, რომლებიც გადაწყვეტენ მოგზაურობას მოკლე ვადაში. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც მოგეხსენებათ, არიან ქვეყნები, რომლებიც თადარიგს იჭერენ დიდი ხნით ადრე მოგზაურობისთვის, შესაბამისად ჩვენ სწორება გვექნება იმ ქვეყნებზე, რომლებსაც შეუძლიათ, რომ სწრაფად მიიღონ გადაწყვეტილება. საქართველოს ცნობადობა მაღალია იმისთვის, რომ სწრაფად ეფექტურად ჩვენ შევძლოთ უფრო მეტი ნაკადის შემოყვანა, ვიდრე ასე ვთქვათ, ჩვეულ რეჟიმში გვექნებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ინტერესია ბუნებრივია ტურიზმის სექტორის მხრიდან, ჩვენ აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ გაგვესაჯაროებინა 1 ივნისი 21 ივნისის სტატისტიკა ჩვენ როგორც მოგეხსენებათ მთელი გუნდი ეკონომიკის სამინისტრო ერთობლივად ბოლო თვეების განმავლობაში მაქსიმალურად მუშაობდით იმაზე რომ გაზრდილი იყო წილი ევროკავშირის ქვეყნების ისევე როგორც სხვა ქვეყნების მათ შორის ჩვენი მეზობელი ქვეყნების ჩვენი ტურიზმის ინდუსტრიაში და ჩვენ ბუნებრივია რომ დღევანდელი ციფრები გვაჩვენებს იმას რომ 24%-ით არის გაზრდილი საერთაშორისო ვიზიტორების შემოდინება საქართველოში თუ მხოლოდ რო ავიღოთ 21 ივნისი. აქედან გამომდინარე, მე კიდევ ერთხელ გავმეორდები, რომ უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი არის ის ბაზრები, სადაც უკვე ჩვენი პოზიციები მყარია, ამიტომაც ჩვენ არ ვაპირებთ, რომ მივიღოთ გადაწყვეტილებები მხოლოდ ჩვენი, ასე ვთქვათ, შეხედულებების ზედაყრდნობით და ეს იქნება ორმხრივად და უმთავრესად კერძო სექტორის, ასე ვთქვათ, შეხედულებების გათვალისწინებით, იქიდან გამომდინარე, რომ ყველაფერი ის, რაც კეთდება მათთვის, კეთდება სექტორისთვისაც, ჩვენ ყოველთვის ვიძახით, რომ ტურიზმის სექტორი არ არის საჯარო სექტორი, ეს არის ჩვენი კერძო სექტორის ასე ვთქვათ, სამართავი მიმართულება. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა თქვენი აქტიურობა, განსაკუთრებით შიდა ტურიზმის ასევე გააქტიურებისათვის და მე დარწმუნებული ვარ, ყველა ერთად შევძლებთ, რომ ეს ზარალი მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. ახლა იმედის დღეში რეკლამას უნდა დაუთმოთ, რომ რეკლამის შემდეგ ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ, მისაღები გამოცდები მოახლოვდა და რა უნდა გაითვალისწინონ აბიტურიენტებმა, მათმა მშობლებმა, ყველაფერზე მოკლედ ჩვენ მოგვიყვება. ჩვენი ჟურნალისტი, რომელიც რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება. დაგველოდეთ. პირდაპირ ეთერში როგორც წინა ბლოგში გითხარით, ეხლა უნდა ვისაუბროთ ვებერთიან გამოცდებზე, რომელიც იწყება მისაღები გამოცდების სულ რამდენიმე დღე რჩება. მანამდე აბიტურიენტთა გამოცდები 1 ივნისს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით დაიწყება და გამოცდების დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე აბიტურიენტებისთვის და რაც მთავარია მათი მშობლებისთვის ყველა საჭირო ინფორმაციას თამარ კობახიძე გვაცნობს. თამარი, რომელიც ახლა ჩვენთან პირდაპირ ეთერშია. თამარ, მოგესალმებით და გისმენთ გულისხმური. მოგესალმებით, აბიტურიენტებისთვის მნიშვნელოვანი დღე ახლოვდება. ზუსტად 3 დღეში 1 ივლისს ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება. გამოცდის დღეს აბიტურიენტებს 23 საგამოცდო ცენტრი დილის 8 საათიდან მიიღებს და რეგისტრაციის დასრულების შემდეგ ერთიანი ეროვნული გამოცდები 23-ვე საგამოცდო ცენტრში ზუსტად დილის 9 საათზე დაიწყება. ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე წელს 41,000 აბიტურიენტი დარეგისტრირდა 23 საგამოცდო ცენტრი 23 საგამოცდო ცენტრი კი საქართველოს მასშტაბით 11 ქალაქშია გახსნილი და რა თქმა უნდა ტრადიციულად საგამოცდო ცენტრების ყველაზე დიდი რაოდენობა არის თბილისში გახსნილი, რადგან აქ უფრო ბევრია აბიტურიენტების რაოდენობა. როგორც შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, თითქმის ყველა საგამოცდო ცენტრი მზადაა იმისთვის, რომ აბიტურიენტებმა წყნარ და მათთვის კომფორტულ გარემოში ჩააბარონ გამოცდები. 22 საგამოცდო ცენტრში იქნება კონდიცირება. გასული წლისგან განსხვავებით წელს აბიტურიენტებს აღარ მოუწევთ სიცხეში გამოცდების ჩაბარება. მხოლოდ ერთადერთი საგამოცდო ცენტრი, რომელიც არის ხულოში, იქ არ არის დამონტაჟებული კონდიცირება, რადგან სამინისტროში ამბობენ, რომ იქ მხოლოდ პირველი სესია ჩატარდება, ისედაც დაბალი ტემპერატურაა ამ რეგიონში და ამიტომ არ გახდა საჭიროება იმისა, რომ აქ დამონტაჟებული იყო კონდიცირება. რაც შეეხება განრიგს, უკვე რამდენიმე დღეა აბიტურიენტებმა ზუსტად იციან, როდის მოუწევთ მათ გამოცდაზე გასვლა. რა თქმა უნდა, ტრადიციულად ეროვნული გამოცდები იწყება ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით და შემდეგ უკვე არჩევითი საგნების გარდა, რაც არის სავალდებულო საგანი 2 სესიად ჩატარდება და საბოლოო ჯამში 23 ივლისს მთავრდება ერთიანი ეროვნული გამოცდები ფიზიკის გამოცდით. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შეიძლება ვთქვათ, როგორც გასულ წელს აქაც აღმოჩნდა, რომ ისტორია არის ბევრი აბიტურიენტისთვის სასურველი საგანი, მაგალითად წელს
ისტორია 12000-ზე მეტმა აბიტურიენტმა აირჩია და მეოთხე საგნად აბარებს ამ საგანს. სანამ გამოცდაზე წახვალთ და სანამ გადაწყვიტავთ რომ წახვიდეთ გამოცდაზე, მნიშვნელოვანია ის ინფორმაცია მოიკითხოთ, რაც საგამოცდო ბარათზეა დატანილი. საგამოცდო ბარათზე თქვენ ამოიკითხავთ გამოცდის დრო, თარიღს და საგამოცდო ცენტრს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგან შესაძლებელია ზოგ ქალაქში რამდენიმე საგამოცდო ცენტრი იყო, თქვენ შემთხვევით სხვა საგამოცდო ცენტრში მიხვიდეთ, ამის გამო დააგვიანოთ და გამოცდაზე აღარ დაგიშვან, რადგან სამინისტროში ამბობენ, რომ თუ აბიტურიენტი ერთი წუთი მაინც დააგვიანებს გამოცდაზე, ის აღარ დაიშვება და ამიტომ ყურადღებით უნდა იყოთ, წინასწარ კარგად უნდა მოიკითხოთ, სად გიწევთ გამოცდების ჩაბარება. რა თქმა უნდა, იმისთვის რომ იმის შემდეგ, როდესაც ამოვიკითხავთ ამ ინფორმაციას, საჭიროა ხო როგორ მივიდეთ ამ საგამოცდო ცენტრებამდე, იმისთვის რომ სწრაფად მივიდეთ, ამისთვის სპეციალურად საზოგადოებრივი ტრანსპორტი დაინიშნა, 4 მეტროსადგურთან იქნება ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი და სხვადასხვა სკოლასთან მიგიყვანთ ეს ტრანსპორტი. ეს არის მეტრო ახმეტელის სადგური, ვარკეთილის, სამგორის ზედა ამოსასვლელთან გაჩერდება საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ასევე დიდუბის მეტროსადგურთან იქნება და აქ შეგიძლია მიხვიდეთ და თავად ტრანსპორტზე იქნება მითითებული დაწესებულების სახელწოდება და მარტივად შეგიძლიათ ყველანაირი შეფერხებებით საკუთარ საგამოცდო შეფერხების გარეშე საკუთარ საგამოცდო ცენტრში აღმოჩნდეთ. გავიგეთ როგორ უნდა მივიდეთ გამოცდაზე, ალბათ საინტერესოა რა ნივთების შეტანა შეუძლიათ აბიტურიენტს საგამოცდო ცენტრში. ეს არის კითხვა, რომელიც ყოველ წელს აქტუალურია, განსაკუთრებით აინტერესებს აბიტურიენტებს, შეუძლიათ წყალი შეუძლიათ და აინტერესებთ კიდევ შეუძლიათ თუ არა საკუთარი საწერ კალმის შეტანა. ეს არის პრობლემა იყო წლების განმავლობაში. სხვათა შორის შარშან სამინისტრომ დაუშვა ეს დათმობაზე წავიდნენ და აბიტურიენტებს უფლება მისცეს, რომ საკუთარი საწერ კალამი მიეტანათ გამოცდაზე. თუმცა აქ უნდა დავაზუსტოთ ის, რომ თუ გადაწყვიტავთ თქვენი საწერ კალმით წახვიდეთ გამოცდაზე, აუცილებლად ის უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ტუშის საწერ კალამი და შავი ფერის, რადგან შესაძლებელია სკანერმა არ აღიქვას თქვენი ნაშრომი, რაც არ უნდა კარგად დაწეროთ გამოცდა და ხო და ცუდად დამთავრდეს ეს მთელი ნაშრომი. კიდევ რისი შეტანა შეუძლია აბიტურიენტს გამოცდაზე? ეს არის პირადობის მოწმობა, საგამოცდო ბარათი, საწერ კალამი, როგორც აღნიშნეთ და 1 ბოთლი წყალი. რისი შეტანა არ შეუძლია აბიტურიენტს გამოცდაზე? რა თქმა უნდა, ტელეფონი, წიგნები, საღეჭირეზინი, ნებისმიერი საკვები, მედიკამენტები და ასე შემდეგ. თუ რომელიმე ნივთი აღმოგაჩნდება თქვენ, როდესაც აღმოჩნდებით საგამოცდო სივრცეში, ავტომატურად მოიხსნებით გამოცდიდან. ეს რაც შეეხებოდა ნივთებს და ალბათ საინტერესოა, რა შემთხვევაში არ შეამოწმებენ თქვენ ნაშრომს, როდესაც უკვე ჩააბარებთ შესაბამის სამსახურს თქვენს პასუხებს. პირველ რიგში არ უნდა დააზიანოთ პასუხების ფურცელი და შტრიხ-კოდი, რადგან როდესაც შტრიხ-კოდია დაზიანებული, უკვე სკანერი ვეღარ აღიქვავს ნაშრომს და ავტომატურად უქმდება აბიტურიენტის ნაშრომი. ასევე როდესაც დაამთავრდება დრო, თქვენ ავტომატურად უნდა შეწყვიტოთ მუშაობა და ბოლოს არავითარ შემთხვევაში არ დაიტანოთ თქვენი სახელი, გვარი ან პირადი ინფორმაცია პასუხების ფურცელზე, რადგან შესაძლებელია ამის გამო თქვენი პასუხები და ფურცელი სრულიად გაუქმდეს. ზოგადად 2019 წელს რამდენიმე მნიშვნელოვანი სიახლეა გამოცდაზე და ეს უნდა ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია თუ აბიტურიენტი ერთი არჩევითი საგნის გარდა გადაწყვიტავს, რომ ჩააბაროს 2 საგანი იმისთვის, რომ კარგი შედეგი მიიღოს, წელს და რომელიმე საგანში ჩაიჭრება, ან თუნდაც კონკრეტული მიზეზის გამო გამოცდაზე ვერ გავა, ის ავტომატურად აღარ ეთიშება საგრანტო კონკურსს. მაგალითად, წინა წელს იყო ესეთი შემთხვევები, აბიტურიენტმა გადაწყვიტა 2 არჩევითი საგანი ჩაებარებინა, ერთ-ერთში ჩაიჭრა და შემდეგ ის საგრანტო კონკურსს გამოეთიშა, რაც არ უნდა კარგი შედეგი ჰქონოდა, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ თუ 2 საგანს აბარებთ არჩევით, უფრო მშვიდად იყო და მშვიდად იყოთ და მშვიდად შეასრულოთ თქვენი ნაშრომი. ბოლოს საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ ერთიანი ეროვნული გამოცდები, 23 ივლისს ფიზიკის გამოცდის დასრულდება. გამოცდების დასრულების შემდეგ კი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი პირველ შედეგებს უკვე აგვისტოს დასაწყისში გამოაქვეყნებს და შესაძლებელია უკვე გამოქვეყნების შემდეგ აბიტურიენტმა საკუთარი ნაშრომი გაასაჩივროს და ამ გასაჩივრების შემდეგ არის შანსი, რომ მისი შედეგი უფრო გაიზარდოს ან სამწუხაროდ შემცირდეს კიდევაც. 23 საგამოცდო ცენტრში 1 ივლისიდან 23 ივლისის ჩათვლით მობილიზებული იქნება საპატრულო, სამაშველო, სასწრაფო, სამედიცინო დახმარება და რა თქმა უნდა თუ აბიტურიენტს ან მის მშობელს დასჭირდება მათი
დახმარება იქნება სწრაფი რეაგირება. მოკლედ უკვე 3 დღე დარჩა ერთიანი ეროვნული გამოცდების დაწყებამდე. აბიტურიენტების გულისცემა დარწმუნებული ვარ, უფრო და უფრო მატულობს და მე რა თქმა უნდა მათ წარმატებებს უსურვებ. დიდი მადლობა თამარ კობახიძეს, რომელმაც ძალიან დეტალურად გაგვაცნო ყველა ის აუცილებელი მომანდომა გამოცდებზე გასვლა. შეგიძლია ჩააბარო ორშაბათს ჩემო ნიკოლოს, თუმცა ერთია ვიცოდეთ როგორ მივაგნოთ ჩვენს ცენტრს, რომელშიც უნდა დავწეროთ ჩვენი გამოცდა და მეორე ის სტრესი, რომელიც აუცილებლად თან ახლავს გამოცდებს. საინტერესო არის თუ არა საშუალება სწორედ სტრესთან გამკლავებისთვის. ამისთვის მე ახლა თიკა წერეთელს მინდა გადავცე სიტყვა, რომელიც სწორედ ამ თემას შეეხება თუ როგორ დავძლიოთ სტრესი. თიკა, მოგესალმები. მოგესალმებით. ნამდვილად დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე თუ როგორ შეიძლება მოვთოკოთ ჩვენი სტრესი, რომელიც გამოცდების დროს განსაკუთრებით მატულობს ხოლმე. სტრესი თავისთავად საშიში ნამდვილად არ არის, თუ ეს ზომიერების ფარგლებში არის, რადგან ერთგვარად ტონუსში ვართ, მაგრამ ზოგჯერ ისე ხდება ხოლმე, რომ ბავშვები იმდენად განიცდიან გამოცდებს და არა მხოლოდ ბავშვები, უკვე ზრდასრულებიც, რომ შეიძლება საკუთარი ცოდნის გამოვლენაში შეუშალოს ხელი ამ სტრესმა. დღეს სწორედ იმაზე ვისაუბრებთ, როგორ შეიძლება დავთრგუნოთ ეს სტრესი, მოვიშოროთ და გადავდოთ გვერდზე და როგორ შეიძლება შევხედოთ მსუბუქად შედარებით ამ ძალიან საპასუხისმგებლო ამბავს. სტრესს სხვადასხვა გამოვლენა აქვს, ეს შეიძლება იყოს ფიზიოლოგიურიც და შეიძლება მაგალითად მეხსიერების პრობლემა შეექმნას ბავშვს, ადამიანს, თავის ტკივილი, მუცლის ტკივილი, სისუსტე ახასიათებს, ან კიდე გაღიზიანებულები არიან ხოლმე. სხვადასხვა ჩივილები აქვს. თუ ეს ჩივილები აქვს თქვენ შვილს, ან თუ გაქვთ თქვენ, ვინც ახლა გამოცდების ციებ-ცხელებაში ხართ და ნერვიულობთ და შფოთავთ და ერთ ადგილზე ვერ ჩერდებით, მე ახლა მოგცემ სხვადასხვა რეკომენდაციას, რომელსაც გვირჩევენ ფსიქოლოგები. პირველი და მთავარი თურმე მეცადინეობისას რა უნდა გავითვალისწინოთ? მოусმინოთ კლასიკურ მუსიკას. კლასიკური მუსიკა არის ეხმარება ტვინს უფრო ადვილად მიიღოს ინფორმაცია დადებითად მოქმედებს ტვინის უჯრედებზე. რა თქმა უნდა, ისეთ მუსიკას უნდა მოусმინოთ, რომელიც ჩვენთვის სასიამოვნო იქნება. ასევე გაისეირნეთ ფეხითო. ფსიქოლოგები არ გვიწევენ რეკომენდაციას, რომ მაინც და მაინც მთელი დღე დაღამე ვიჯდეთ სამეცადინოსთან. შეგვიძლია 20 წუთიანი გასეირნება ძალიან სასიამოვნო და სასარგებლოდაც გამოვიყენოთ და მე აი ესეთი პატარა ნიმუშიც არის, რომ ტვინის უჯრედი, როდესაც ადამიანი სულ ზის, აი ესეთი მდგომარეობაშია და ტვინის უჯრედი. ტვინი მთლიანად ანუ 20 წუთიანი სეირნობის შემდეგ აი ასეთი ნათელი და ფერადი და ანთებულია და ამ შემთხვევაში უკვე ბევრად უფრო სასარგებლო შეიძლება იყოს ჩვენი სწავლა და სახალისოდ. მე კიდევ ვთხოვ რეჟისორს მაჩვენოს ეს გრაფიკული ნამუშევარი, იმიტომ რომ ჩვენ ვაგრძელებთ ამ თემას, ასევე გასეირნების შემდეგ დაგეგმეთ მეცადინეობის განრიგიო, ასე გვეუბნებიან, ანუ კალენდარი უნდა შევადგინოთ ერთგვარად და შემდეგ ამ კალენდრის შემდეგ მოვინიშნოთ რა გაკეთდა, რა არ გაკეთდა, ვიზუალიზაციაც მოხდება. დაიშვენეთ 45 წუთში ერთხელ. ეს ძალიან სასარგებლო იქნება იმასთან ერთად, თუ კი სოციალურ ქსელებსაც გადავდებთ და სოციალური ქსელებისგანაც დავისვენებთ, რადგან როდესაც მეცადინეობ და პარალელურ რეჟიმში ტელეფონიდან ან კომპიუტერიდან სხვადასხვა შეტყობინება მოდის, ვერ ახერხებ ყურადღების კონცენტრაციას და გადადი შენი ყურადღება და შესაბამისად დროც უფრო მეტი იხარჯება. ამიტომ ეს 45 წუთი უნდა ვიცოთ, რომ მხოლოდ სამეცადინეობისთვის არის და შემდეგ უკვე დავისვენოთ. ასევე დასვენების პროცესში უნდა ვეცადოთ, რომ თავისუფლად და მსუბუქად ვიყოთ და ვიზუალიზაციაც მოვახდინოთ იმის თუ რა შეიძლება იყოს სასიამოვნო დაუშვათ გამოცდაზე, როგორ შეიძლება ჩავაბაროთ, შეგხვდეთ ისეთი ბილეთი, რომელიც ჩვენ გვინდა და წარმოვიდგინოთ სხვადასხვა სასიამოვნო მომენტები, რომელიც შეიძლება იყოს გამოცდაზე. ასევე პოლიეთილენის ბურთები არის ძალიან საინტერესო ესეთი ბურთები, რომელიც გახეთქვათ ძალიან გვიყვარს ხოლმე და სტრესისგან თავისუფლდებით თურმე ასეთ, რომ შეგიძლიათ ესეც გამოიყენოთ. ეცადეთ გამოიძინოთ, იმიტომ რომ ძილი ძალიან მნიშვნელოვანია და მინიმუმ 7 საათი უნდა გვეძინოს დღეში, 7-9 საათი, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ტვინი ისე ვეღარ მუშაობს, როგორც საჭირო და შეიძლება მეცადინეობაში და დამახსოვრებაში ხელი შეუწყოს. შავი შოკოლადი ყოფილა კიდე ძალიან სასარგებლო, თუ ეს ნამდვილად შავი შოკოლადია, იმიტომ რომ სტრესის ჰორმონებს თრგუნავს და ასევე გამოუშვი ემოციებია, გვეუბნებიან ფსიქოლოგები, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ რა გვაწუხებს. უნდა ვუთხრათ მშობლებს, მეგობრებს, გამარჯობა მესალმებით. ჩვენს განვიცდით ახლა. ჩვენ და გამოვიყენეთ ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანები, რომ გავუზიაროთ ჩვენი განცდები, როდესაც გამოცდები და თუ კი არ ნერვიულობა გამოცდამდე და უკვე შფოთი მეწყება უშუალოდ გამოცდაზე, ამ შემთხვევაში მაგის სპეციალური სავარჯიშოები არსებობს, რომელსაც უკვე ფსიქოლოგი გვასწავლის. თქვენ როგორი დამოკიდებულება გქონდათ გამოცდების? აი მე მაგალითად როცა თეატრალურში ვაბარებდი,
4 საათზე მქონდა ხოლმე ტურები, 3 გამოცდა იყო. დილით რომ გავიღვიძებდი, ერთი კომპიუტერული თამაში მქონდა, რომ ჩამოდის და რომ უნდა ჩასვა ფერიფერზე რომ უნდა დაასვა. ტეტრისი, ხო, აი ზუსტად ამას თამაშობდი და აი რატომაც დამოკიდებული ვიყავი, რომ თუ გავიდოდი, ესე იგი ადვილად ჩავაბარებდი და ანუ გამოთიშული ვიყავი, აი წინა დღით და იმ დღით აღარ მეცადინეობდი, იმიტომ რომ ვასვენებდი გონებას. მე პირადად ძალიან მეშინია გამოცდის დღემდე. ტეტრისი იყო შეწარმოიდგინე შენ დროს კი. გეტყვი რატომ მეშინია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ნუ რამდენი გამოცდაც ჩამიბარებია, მეტნაკლებად ყოველთვის მზად ვარ და ვიყავი. თუმცა როგორც კი პირისპირ ლექტორთან რჩებოდი, ან უბრალოდ რაიმეს წერას ვიწყებდი, ჩემი სახელიც კი მავიწყდებოდა. ანუ ვერაფრით ვერ ვახერხებდი კონცენტრაციას კონკრეტულად იმ მომენტში იმ საგანზე. თუმცა ამას დიდად ხელი არ შეუშლია. ძალიან ძლიერი სტრესი იყო, ასე მეგონა რომ ვერაფერს ვერ უპასუხებ, მე არაფერი არ ვიცი, მე აქამდე არაფერი არ მიკეთებია და სასოწარკვეთილი ვიწყებდი გამოცდის ჩაბარებას. აი ძალიან საინტერესო ფრაზები თქვა, არაფერი არ მიკეთებია, საიდან მოდის ზამიდან და გამოგვეკლია თავის დროზე. ეხლა უკვე გვიანია, პრინციპში შენ წარმატებით ჩემი შვილისთვის გამომადგება, სხვათა შორის თუ ვიკლებ. ეკა შენ დამოკიდებულება გამოცდების ძალიან, ახლა ეხლა მეცადინეობ და მგონია რომ არაფერი არ ვიცი. ძალიან სტრესული იყო და ძალიან ცუდად მახსენდება საერთოდ ეს აბიტურიენტობის ერთი წელი. ანუ ძალიან სტრესული იყო და ყველა გამოცდას და ყველა კონცერტს თუ რაც იყო, ასე ვთქვათ, საპასუხისმგებლო ჩემ ცხოვრებაში ყოველთვის ახლდა, რა თქმა უნდა. რაც უფრო პატარა ხარ, ამ პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, ვერ იაზრებ, ხო, რაღაცა 6-7 წლის ასაკში. შეიძლება სხვანაირად გამოხატავან, ასე ვთქვათ, სხვანაირად ხო ხედავ ამ ყველაფერს, მაგრამ რაც უფრო ასაკი გემატება, შემდეგ ძალიან ძნელია, კი, ხო. ვაი, მე კიდე რაც უფრო გავიზარდე, მით უფრო ნაკლებად ნერვიულობ გამოცდებზე. მანამდე ძალიან ნერვიულობდი. მოდით ახლა დროად მოვიხმოთ ჩვენი სტუმარი ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი მზიკო დალაქიშვილია ჩვენთან სტუმრად და ის გვეტყვის როგორ უნდა მოვიქცეთ. ის მზიკოს ხედავ პირდაპირ მავიწყდება სტრესი ნამდვილად. მოგესალმებით. გამოცდაზე უნდა ვატაროთ მზიკო. მზიკო რა სტრესავს ბავშვს? როდესაც ჩვენ საუბრობთ გამოცდების სტრესზე, საიდან მოდის ეს სტრესი? ჩვენ ახლა საუბრობთ მისაღები გამოცდების სტრესზე თუ ზოგადად, იმიტომ რომ აქაც არის იცით არ არის გამოცდა, იმიტომ რომ გაცილებით დიდია პასუხისმგებლობა, როდესაც მისაღებ გამოცდებზე ვლაპარაკობთ. ნახეთ, იმიტომ რომ აქ უკვე არჩევანია, მე გავაკეთე არჩევანი, რომ რაღაცა კონკრეტულ პროფესიას მინდა მივუახლოვდე. მე აქ უკვე გრძნობ ჩემს თავს და პასუხისმგებლობას და უკვე ოჯახის წინაშეც მეტია პასუხისმგებლობა. ეს არ არის მარტო კლასში გადასასვლელი გამოცდა, სადაც შანსიც მეტია, ხო, რომ იქ რაღაცა გადაბარება. ნუ შეიძლება საშემოდგომო გამოყოს, მაგრამ ესეც გადავლახავთ და მოვხდებით, მაგრამ აქ ოჯახის წინაშე კი არა საზოგადოების წინაშე. პირველ რიგში საკუთარი თავის წინაშე, იმიტომ რომ რაღაც ავირჩიე და ნუ თუ ვერ შევძელი, რომ მაქსიმალური გამეკეთებინა. და აი აქედან გამომდინარე, აქ უფრო მეტია ხოლმე სტრესი და დაძაბულობა. როგორ დავძლიოთ? როგორ დავძლიოთ? ან როგორ მოვემზადოთ ამ სტრესისთვის? პირველ რიგში, კარგად უნდა გქონდეს ბავშვი ჩამოყალიბებული და გაცნობიერებული, რასაც ირჩევს. რა უდევს საფუძვლად ამ არჩევანს. აქედან იწყება ყველაფერი. დედა მირჩია, მამა მირჩია, ბაბა იყო ცნობილი რაღაცა ექიმი. ზოგადად ექიმებს ვის თემაში არის ხოლმე უფრო ეს, რომ უნდა გაყვნენ ამ ხაზს. ეს ჩვენ კულტურაში მე რაც დამინახავს, ხო? თუმცა ეს იყო მგონი მუსიკა და მეტნაკლებად ჩავაბარეთ ისტორიას, ეს მშობლების გავლენიცაც ჩაბარებათ. კი, მეტნაკლებად დავძლიეთ ეს პრობლემა. კი, მეტნაკლებად კი. ანუ ეს მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბავშვმა იცოდეს, რომ მე რაც გადავწყვიტე, ამას მივყავარ ზუსტად იმ ფინალამდე, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრებაში. იმიტომ რომ ის ატარებს, ეს მიზანი ატარებს იმ ენერგეტიკას, რომელიც რეალურად იმდენად ძლიერია, რომ ამ სტრესს და ამ წარუმატებლობის შიშს ფარავს და იქცევა მთავარ მიღწევის მოტივატორად, რომ აი ამას ახლა მე ჩავაბარებ, ამის შემდეგ ეს იქნება. ეს იქნება იწინ რაღაცა ძალიან შენ მომავალს ხედავ და ეს თუ არ არსებობს, ძალიან რთულია, რომ უბრალოდ აი ამ სტრესს უმოტივაციოთ გაუმკლავდეს ადამიანი. ამას უნდა ახლდეს თან რაღაცა დიდი მიზანი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში მე როგორც ვიცი, გამოცდების სტრესი ერთ-ერთია წარუმატებლობის შიში. წარუმატებლობის შიში ძალიან სტრესული მომენტია კი. მე იცით გამოვყოფდი ორგვარ ნერვიულობას გამოცდების წინ. ერთი არის, როდესაც ძალიან კარგად არის ბავშვი მომზადებული და აი მართლა ზუსტად იცი საითკენ მიდის, რატომ მიდის, ჩამოყალიბებული აქვს და აი ყველაფერი გააკეთა ამისთვის და იცით როგორი მომენტი აქვს, რომ აი ახლა უნდა
შევხვდე ჩემ თავს, მოდი ვაღიარეთ, რომ გამოცდა არ გწდის შენი ქარავინ, შენ თავს წდი შენ თვითონ და აი ამ ჩემ თავთან შეხვედრის მომენტში არ მინდა რომ ჩემსავე თავს გაუცრო იმედი. მე ხო ძალიან კარგად ვიცი რამდენი ვიშრომე, ხო? და აი ეს არის ერთ-ერთი ღელვა. მაგრამ აი ეს ღელვა ტონუსში მომყვანიც არის ხოლმე და პირიქით мотиваციასაც მატებს ადამიანს, რომ ეხა გავალ ამ ყველაფერს გავაკეთებ და აპლოდისმენტების მოლოდინი გაქვს, იმიტომ რომ მე მართლა ძალიან ბევრი გავაკეთე. ამის თავი აქვს აბიტურიენტს, რომელიც კარგად მომზადებულია, მაგრამ თავარი სტრესი მაინც არის. დროზე მივიდეს, ადმეტი ნივთი არ შეიტანოს, არ დაცხეს, თუმცა არ აღწელა რა შეხვდება. ამის დრო აქვთ აბიტურიენტებს, რომ ამ მიზანზე იფიქროს და ეს იყოს თავარი მამოთილებელი. როგორ არა, ეს არის თავი. აზრი ხო ამაში დევს გამოცდის. წესითაც და ისე არსებობენ ადამიანები, ვისაც არ არის ჯობია რომ ჩაიჭრას, ანუ ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი ახლა, მაგრამ არასწორ ადგილას მოხვედრას ცხოვრებაში არ ჯობია რომ დროზე გამოხვიდე და თავიდან ცადო და შენსას მიაგნო, ხო? ანუ და მეორე ნერვიულობა, რომელიც მინდოდა რომ მეთქვა, არის რომ აი ზუსტად ვიცი რომ არ მიმეცადინია, იმდენი დრო არ დამითმია, ისე არ მიმუშავია და რა თქმა უნდა ნერვიულობ, რა მე მომხვდება. ანუ აუცილებლად ვიღაცას ამით ვაწყენინებ და ნუ არ არის ხა წარუმატებელი ვის მოწონს. საგან მომეწონება ჩემი თავი. მშობლებს რას ურჩევთ აი ასეთ დროს, როდესაც ბავშვი ნერვიულობს, არ უმეცადინია სათანადოდ. ჩაბა რომ გავგიჟდები რომ არ გამოყვიდე ის. ან კიდე უბნებია მთელი წელი არაფერი გიკეთებია, ეხლა რას ჩააბარებ რა გამოგივა. პირველ რიგში მშობლებს ვთხოვდი, რომ აბიტურიენტობის პერიოდში ძალიან მიეხმარონ და სწორად ჩაერიონ ბავშვების ცხოვრებაში. ისაუბრონ სხვადასხვა, იცით რა, დღეს უკვე არის იმის საშუალება, რომ წინასწარ წარმოიდგინო და რაღაცა გაიაზრო, ამას რა მოყვება, ამ პროფესიაში რა ხდება. პრაქტიკის საშუალებაც კი არის. ეხლა ბავშვებს შეუძლიათ, რომ მოყვარულის დონეზე იმუშაონ, რაღაცა პრაქტიკანტები იყვნენ, უბრალოდ შეხედონ სიტუაციას, სანამ ამ ხელა პასუხისმგებლობას აიღებენ და ელემენტარულად შევიდნენ იმ კლინიკაში, რომელშიც მუშაობა ეს მეტნაკლებად არ შეუძლია ყველას. ეს შეიძლება ერთეულებისთვის იყოს ინტერესია, იცი ინტერესია. შენ თუ ინტერესი გაგიჩნდა, დამერწმუნეთ, რომ გზას ნახავთ. არ მინდა კონკრეტული მაგალითების მოყვანა, მაგრამ ძალიან ბევრი მაგალითი ვიცი, საერთოდ არავინ არ ყოლიათ სფეროში, მაგრამ ინტერესი იყო და აი ამ ინტერესმა მიიყვანა. პრაქტიკაც გაიარა. მეგობარის გაიჩინა ისეთი, რომელიც მეცაც ასწავლიდა და ფეხზეც დადგა და წინავს კიდევაც. ანუ არიან ასეთი ადამიანები და არის პირიქითაც რა. ამიტომაც მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს ის სივრცე მიუცეთ, სადაც თავისუფლად შეძლებს არჩევანის გაკეთებას. ნუ არგუმენტები არის ხოლმე ის მშობლებისგან, რომ კომპიუტერს ვერ მოვწყვიტე, მეგობარს ვერ მოვწყვიტე, არაფერი ამას არ აინტერესებს. ნუ ეს ნამდვილად პრობლემა არის დღევანდელ დღეს, მაგრამ ნუ მაინც მაქსიმალურად ჯობია რომ დავაინტერესოთ და ჩვენი თავი მოვმართოთ ამ კუთხით რომ ინტერესი გავუღვივოთ კონკრეტული სფეროების მიმართ, ვიდრე ის რომ გამზადებული მივაწოდოთ, რომ აი შენ ახლა ეს უნდა ისწავლო და ამას რომ გააკეთებ, ეს მოხდება. თუ არ ბავშვი არ ავლენს რაღაცა კონკრეტულ ერთ მიმართულებას, აქ უკვე პრაგმატულად ირთვება მშობლის გონება და ის ცდილობს რომ იმ პროფესიისკენ წაიყვანოს, რომელიც მოთხოვნადია, კი მოდელია, მატერიალური კეთილდღეობა. სპეციალისტს გავასაუბროთ ამ დროს ბავშვი, იგივე ფსიქოლოგს, თერაპევტს, სადაც არ არსებობს ადამიანი, რომელსაც მისია და მოწოდება არ აქვს. რომ დავანებოთ თავი და სკოლის დამთავრებისთანავე არ ვეცეთ რომ ჩააბარე და როცა მოუნდება მე ჩააბარო. ეს წელი შეიძლება რომ ავიღოთ პაუზა. ამ ერთ წელში ბავშვს მივცეთ საშუალება რომ საკუთარ თავზე იმუშაოს, ოღონდ დამოუკიდებლად შეიძლება ვერ მოახერხოს, იმიტომ რომ ცდუნება დიდია. იქ მეგობრები, იქ სიყვარულის თემები მოდის ხოლმე წინ. ამიტომაც მივაბაროთ სპეციალისტს, რომელთან ურთიერთობაშიც მეტად შეძლებს რომ გაიხსნება და შეძლებს გაიაზროს, გააცნობეროს რა უნდა, როგორ უნდა, აი ამ გავლენების გარეშე. ბავშვი თუ განთავისუფლდა გავლენებისგან და მეტად მივახავდა საკუთარ ინტერესს და საკუთარი აზრი ჩამოიყალიბა, გაცილებით მეტია ალბათობა, რომ წარმატებულად ჩააბარებს გამოცდას. ეხლა ცოტა შორიდან მოუარეთ გამოცდების თემს, რაც შეეხება თვითონ იმ მომენტს, რომ აი გამოცდაზე შევდივარ და რა ვქნა ეს სტრესი როგორ გადავლახო, აი ამ ტექნიკებსაც მოკლედ გითხოთ, ხო? ტექნიკები არსებობს. კი, ანუ სანამ გამოცდაზე მივალთ, წინა დღეებში ვურჩევდი, რომ გააკეთონ ვიზუალიზაცია იმ სიტუაციის, წარმოიდგინონ, ხო? ან მივიდნენ და ნახონ. ჯობია რომ წარმოიდგინონ და წარმოიდგინონ, რომ მიდიან ისეთ გარემოში, სადაც აბსოლუტურად დაცულად გრძნობენ თავს და რეალურად საშიში არაფერი არ არის, არავინ მათ არ ერჩის, არავინ არ არის მათ წინააღმდეგ განწყობილი. ერთადერთი ყველაზე ცუდი რაც შეიძლება მოხდეს, შეგვხვდეს ის ბილეთი, რომელიც ყველაზე ნაკლებად გინდა რომ შეგვხვდეს და სწორედ ეს მინდა რომ წარმოედგინეს, რომ ყველაზე მისთვის არასასურველი ბილეთის შეხვდა, ყველაზე მკაცრი გამომცდელი შეხვდა
შეხვდა, მაგრამ ის გაიაზროს, რომ ის მკაცრი გამომცდელიც ვერაფერს ვერ დააკლებს, გარდა იმისა, რომ მისცემს საშუალებას, რომ შეხვდეს თავისავე თავს, თავის გამოცდილებას. მაგალითად, თეატრალურ უნივერსიტეტში უკაცრავად მიესახებ გამოცდებზე, როცა არის, იქ ამოწმებენ მაგალითად როგორ რეაგირებს სხვა რაღაცაზე, ან დაცინვაზე და შეიძლება ვთქვათ, ერთმა კომისიის წევრმა მეორეს გადაულაპარაკოს და ის რა გაიცინა უცბად და ასეთ დროს ჩემო ნიკოლოს, როდესაც ლექტორებმა ერთმანეთში ჩურჩული დაიწყეს, ამხელა ქალმა დავიწყე ტირილი, იმიტომ რომ ძალიან სასოწარკვეთილი ვიყავი და მეგონა რომ სამყარო ჩემს წინააღმდეგ იყო. მომზადება იცით რას ნიშნავს, რომ იცის ადამიანმა რომ მე რაც ვისწავლე, ამას წყალი არ გაუვა. მე გავაკეთე ჩემი თავის მაქსიმუმი, მივალ, ეხლა ამას გამოვამჟღავნებ და აპლოდისმენტებსაც დავიმსგავ. ზიკო, ერთი არის საგანი ვიცი, მე ზედმიწევნით კარგად და მეორეა ის ემოციური ფონი, რომელმაც შეიძლება უბრალოდ დამავიწყოს საგანი, რომელზეც ძალიან ბევრი მაქვს ნამუშევარი. მოდი, ახლა ემოციურ ფონზე ვილაპარაკოთ. რა ქმნის ამ ემოციურ ფონს? რისი მეშინია? ანუ კითხვები დავუსვათ, ხო? აი, ყველა ბავშვი ინდივიდია, ვერ განვაზოგადებ, მაგრამ აი რა ვიღოთ კონკრეტული მაგალითი? შენი მაგალითი, რისი გეშინოდა დაუშვათ? აი, გაიხსენე შენი თავი, რა. ზუსტად გეტყვით, რაღაც ეტაპი გადავლახე, ყველაფერი კარგად გავაკეთე, შემდეგ ლექტორმა დამისვა ისეთი კითხვა, სადაც ერთი სიტყვა სინონიმი, ანუ ჩაანაცვლა და მე იმ სიტყვა მისე დამაბნია, შემდეგ მათ დაიწყეს ერთმანეთში ლაპარაკი და მე გადავწყვიტე იქ რომ აქ დამთავრდა ჩემი ცხოვრება. მიუხედავად იმისა რომ მართლა მზად ვიყავი, არ ვიტყვი რომ მომზადებელი მივიდი. აი ეს მაინტერესებს. ამათმა დამაბნიეს. აი რატომ აქვს ხოლმე ამხელა მნიშვნელობა ამ გამოცდის ჩაბარებას? აი ყველაზე ცუდიც რო წარმოვიდგინოთ, ნუ აი მიიღე დაბალი ქულა და რა ხდება ამ დროს? აი რა ხდება? ვერ ვაბარებ. კი, რა ხდება? ვერ აბარებ წელს. ვიღაცისთვის იქცევა ქვეყანა. ვიღაცისთვის იქცევა. შეთვის რა, ხო და რა იყო ამის მიზეზი? რატო იქცევა ქვეყანა? ანუ ვიღაცებს სტიგმა ასაზოგ ვერ გათხოვდები მე დაქცინებები. ხო და მადლობა ძალიან გამეხმარეთ ეხლა თქვენ და აი ეს სტიგმა არის ხოლმე პრობლემა რა ადამიანი თუ თავის თავთან მუშაობს და თვითონ არის მზად ამ ყველაფრისთვის და აი ეს გარემოებები არ აშფოთებს რომ მე თო ის რას ძალიან მნიშვნელოვანია მზიკო მაგალითად ეხლა ამ აბიტურიენტებს ვინც წელს აბარებს საკმაოდ სტრესული წინა პერიოდი მოუწიათ გარდა იმისა რომ ისინი მეცადინეობენ აბარებენ და ეს ცალკე სტრესია ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებიც კიდევ ძალიან ცალსახად აისახება ნებისმიერი ადამიანის ფსიქიკაზე და რა თქმა უნდა აბიტურიენტებზეც. ჩვენ ალბათ ახლა ვერ მოვასწრებთ რომ სიღრმეებში ჩავიდეთ კონკრეტულად ამ კუთხით სტრესის, თუმცა ესეც ძალიან კი, თუმცა ესეც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ნებისმიერი ადამიანის ფსიქიკისთვის. როდესაც ბავშვის შეფასება, ანუ ბავშვს რომ აფასებენ მისი მშობლები თუ მისი ახლობლები, აი ეს ხდება იმაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე თავის შეფასება. აი ეს მგონია რომ არის ხოლმე ძალიან სტრესული და დაბლადამწევი ზუსტად ბავშვმაც ვეღარ ჩააბაროს. იმიტომ რომ შიში მეტი აქვს, ვიდრე სურვილი. და ამიტომ მინდა რომ მშობლებს ურჩიე რომ მეტად სურვილი გაუღვივონ და ინტერესი საით მიდის, რატომ მიდის, რისთვის მიდის. ვიდრე შიში რომ აი შე რო იქ ვერ მოხვდე დავიღუპებით სულ ყველა. შიშის გარეშე ინტერესით. აი იმ დღეს გამოცდების დღეს ასე ნამდვილად. ხო და არ დავიღუპებით. მეორე შანსი ყოველთვის არის ცხოვრებაში, არაფერი არ მთავრდება წელს არა, შემდეგ წელს უფრო გაგიმართლებთ და შეიძლება საერთოდ სხვა სფეროში აღმოჩნდეთ და გაცილებით უფრო წარმატებული ჩამოყალიბებთ. თოჯინები იცინიან, ნუ დიპლომოსას 20 ფილმი შემიძლია დავასახელო, სადაც მიიღწა გამოცდების კრახი და უბედურდება ხალხი და დეპრესია იწყება და ნათესაობას მოკვეთილი ხავს და ძონი ვერ მოხდა. მიზეზიც ხო ვიცით ამ ფილმებიდან რა არის, ამიტომ ნათელია. ესე კი არ არის დიდი ტრაგედია, მე ბავშვებს მინდა სტუდენტებმა მიმართა რომ სწორი არჩევანი უნდა გააკეთოთ. მთავარია მშობლებმა აუცილებლად უნდა დავჭიროთ მხარი და არ უთხრათ რომ მთელი წელი არაფერი არ გიკეთებია, უბრალოდ იყავით მისი მათი მხარი დამჭერები უნდა იყავით, იყოთ და გაამხნევოთ აუცილებლად. ჩვენი რუბრიკა ამით დასრულებულია დღეს. ჩვენი სტუმარი იყო ზიკო დალაქიშვილი. წარმატებებს გისურვებთ. თორე ნიჩურინის ვაშლი გირვანქა ნახევრიანია თუ ნახევარ გირვანქიანი იყო შეიძლება არ იცოდეს. რეკლამას დავუთმოთ რომ რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით, დაგველოდებით. იმედის დღე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. სამწუხაროდ ეს ნეგატიური ამბები ბოლო დღეებში მართლა ჩვენ ყოველდღიურობად იქცა და იმისთვის რომ ზაფხული ყველაზე ლაღი და ასე ვთქვათ ბედნიერი სეზონი მაინც არ იქცეს, ასე ვთქვათ ტრაგიკული შემთხვევების მიზეზი, ამიტომ უნდა ვიყოთ ფრთხილად. მე მხოლოდ ინფორმაციისთვის გეტყვით რომ გასულ წელს
წყლის ობიექტებზე 51 ადამიანი დაიხრჩა. ამ მიმართულებით ახალი კამპანია შეიქმნა, ეს არის იცურემ 7. კამპანია, რომლის წევრები ტბებზე, მდინარეებსა და ზღვაზე ინფრასტრუქტურის მოწყობასა და უსაფრთხოებისთვის საჭირო ზომების გატარებას ითხოვენ. კონკრეტულად ამ კამპანიის საქმიანობას და მიზნებს ახლა თამარ ბუბაშვილის რეპორტაჟიდან გაიცნობთ. რუსთავი კულტურისა და დასვენების პარკი, ტბაში 11 წლის ბიჭი დაიხრჩო. ლაგოდეხის ნაგრძალი, ნინოსხევის ჩანჩქერი, 16 წლის გოგო მდინარეში ჩავარდა და სწრაფმა დინებამ წაიღო. თბილისის ზღვა, ზღვაში 15 წლის მოზარდი დაიხრჩო. ისევ თბილისის ზღვა, წყალში ბანაობისას 23 წლის ბიჭი დაიღუპა. ეს უკვე უნდა იძლეოდეს სიგნალს პირველ რიგში ხელისუფლებისთვის, რომ საჭიროა ზომების მიღება და ასევე საზოგადოებისთვისაც რეალურად საფრთხის ქვეშ არიან ახალგაზრდები, ბავშვები, ჩვენი მომავალი თაობა და ჩვენ ვართ პასუხისმგებელი მათ წინაშე. ყოველწლიურად საქართველოს ტბებში, მდინარეებსა და ზღვაში ათობით ადამიანი იღუპება. სწორედ ამიტომ მესამე სექტორი გაერთიანდა და დაიწყო კამპანია იცურემ 7. მიზანი სახიფათო ადგილების გამოვლენა და ინფრასტრუქტურის მოწყობაა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში ადგილი, ალბათ არა მხოლოდ თბილისში, არამედ მთელ საქართველოში. აქ ეს თბილისის ზღვა, ეგრეთ წოდებული ჩანჩქერის ტერიტორია. ჩვენი რესპონდენტი ალეკო ცკიტიშვილი კი კამპანიის იცურემ 7 ერთ-ერთი ორგანიზატორია. აქ ჩანჩქერი მორევს ქმნის, რაც წყალში შესული ადამიანის სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. რამდენიმე წლის წინ ეს ადგილი მისთვის და მისი ოჯახისთვის საბედისწერო აღმოჩნდა. აქ მისი არასრულწლოვანი შვილი დაიღუპა. სუფთა წყალი იზიდავს განსაკუთრებით ბავშვებს, ჩანჩქერიც ერთგვარი ექსტრემის შეგრძნებაც არის და აქ ხდება ყველაზე ხშირად სწორედ უბედური შემთხვევები. ჩვენი ინფორმაციით ბოლო წლებში 6 ადამიანია დაღუპული 2015-დან 2018 წლის შუალედში. ალეკო ცკიტიშვილის თქმით, ტერიტორიაზე რამდენიმე ამგრძალავი ბანერი უნდა განთავსდეს, თან ისე, რომ ის ადამიანებმა ადვილად დაინახონ. ამ ადგილას ბანაობა რომ არ შეიძლება, ამაზე დღეს მხოლოდ ერთი აბრა მიგვანიშნებს. მისი დანახვა კი არც ისე ადვილია. კამპანიის იცურემ 7 ორგანიზატორის განმარტებით, სახიფათო ზონა ბეტონის გალავნით ისე უნდა შემოიფარგლოს, რომ შიგნით შესვლა ვერავინ შეძლოს. ეგრეთ წოდებული ჩანჩქერი ერთ-ერთია იმ სახიფათო ზონებს შორის, სადაც ბანაობა არ შეიძლება, მაგრამ მოქალაქეები წყალში მაინც შედიან. მაგალითად, ბანაობა არც ამ ტერიტორიაზეა დაშვებული, თუმცა მოქალაქეები ზაფხულის სიცხეს თავს მაინც აკაფარებენ. ამ შემთხვევაში არც ამგრძალავი ნიშნები ჩანს და არც ბარიერი. სამაგიეროდ ჩანს წყალმცენარეები, რომლებმაც თბილისის ზღვაში შესულ ადამიანს შესაძლოა დამატებითი საფრთხე შეუქმნას. ეხლა ვიმყოფებით ტყვის ნაპირას, ერთ მხარეს არის ფონიჭალის დასახლება, აქეთ მხარეს არის ეგრეთ წოდებული ზემპის დასახლება. ალეკო ცკიტიშვილთან ერთად თბილისის ზღვიდან მტკვრის სანაპიროზე მივდივართ. მტკვრის ნაკადი არის ძლიერი, აქ არის ლოდები, ამ ლოდების სიახლოვეს არის მორევები ხშირად და ზემოთ აი კუნძული ჩანს. აი იმ კუნძულის მიმდებარედ ასევე არის კიდევ ადგილი, სადაც სწორედ გასულ წელს იქ დაიხრჩო ახალგაზრდა კაცი და შემდეგ მტკვარმა აქ ჩამოიტანა მისი ცხედარი. იქაც არის სწორედ ეს ეგრეთ წოდებული მორევები, რომელიც ითრევს ადამიანს ბანაობისას. ალეკო ცკიტიშვილი ფიქრობს, რომ მტკვრის გაყოლებაზე შესაძლოა რეკრეაციული ზონა მოეწყოს, სპეციალური სივრცე მეთევზეებისთვის. მეთევზეები თუ იქნებიან დღის განმავლობაში, ისინი სწორედ უფრო ერთგვარად გააფრთხილებენ მაინც სხვებს, რომ არ შეიძლება აქ შესვლა საბანაოდ და მეორე მხრივ თვითონ მეთევზეებსაც გარკვეული წესები უნდა ქონდეთ, რომ თევზაობა არ ნიშნავს ასევე წყალში შესვლას და ბანაობას.
სხვადასხვა ტერიტორიაზე განსხვავებული ზომების მიღებაა საჭირო. ამისთვის კამპანიის იცურე მშვიდად ორგანიზატორები ამბობენ, რომ აუცილებელია ადგილობრივმა თვითმმართველობებმა წყლის ობიექტები შეისწავლონ და ის ტერიტორიები განსაზღვრონ, რომლებიც საშიშია. ამის შემდეგ ამ ადგილებზე ინფრასტრუქტურა უნდა მოეწყოს და წყლის ხარისხიც მუდმივად შემოწმდეს. არასამთავრობო სექტორი ყურადღებას გამოძიების ნაწილზეც ამახვილებს. როდესაც ტრაგედია ხდება და ადამიანი ზღვაში, ტბაში ან მდინარეში იხრჩობა, ხშირ შემთხვევაში გამოძიება თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით იწყება. მესამე სექტორში ფიქრობენ, რომ ეს პრაქტიკა უნდა შეიცვალოს. გამოძიება სამწუხაროდ მიმდინარეობს როგორც წესი ფორმალურად, მსგავსი შემთხვევების დროს თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით და ეს პრაქტიკა არის შესაძლებელი. გამოძიებამ უნდა იფიქროს არა ამ მუხლით მიმდინარე რაღაც გარემოებებზე, არამედ სამსახურებრივ გულგრილობა ხომ არ იყო დაუდევრობა, არა მსგავსი რამ იმ პასუხისმგებელი პირების მხრიდან, ვისაც ევალებოდა ბავშვების სიცოცხლის დაცვა. უბედური შემთხვევები ხშირად ისეთ ტერიტორიებზეც ხდება, სადაც ბანაობა დასაშვებია და პერიმეტრ სამაშველო სამსახური აკონტროლებს. მსგავსი შემთხვევა რუსთავში კულტურისა და დასვენების პარკში დაახლოებით 1 კვირის წინ მოხდა. 11 წლის ბიჭი იქ დაიხრჩო, სადაც წყალში შესვლა ნებადართული იყო. გამოძიებამ ასეთ შემთხვევებზეც უნდა გასცეს პასუხი, რატომ არაა უსაფრთხო იქ, სადაც უსაფრთხოების ზომები დაცულია. გასულ წელს 1 ივნისიდან 5 სექტემბრის ჩათვლით ზღვაზე, ტბებსა და მდინარეებში მაშველებმა 316 ადამიანი გადაარჩინეს, 51 კი დაიღუპა. დიდი მადლობა თამარ გუბაშვილს, მე იმედს ვიტოვებ, რომ ეს საზარელი სტატისტიკა, რაც ახლა მოვისმინეთ, აღარ გაიზრდება და ჩვენ მეტნაკლებად შევეცდებით, რომ უსაფრთხოდ გავატაროთ ზაფხული. ახლა კი გადავინაცვლოთ ზესტაფონში. ზესტაფონში არსებობს სამშენებლო კოლეჯი, კონსტრუქტორი, სადაც სურვილებს აქვს საშუალება, რომ 11 სხვადასხვა პროფესიას დაეუფლონ. BK Construction ეს გახლავთ პროექტი, რომელსაც წელს პირველად ყავთ პირველი კურს დამთავრებულები. მოდი ერთად ნახოთ დეტალურად თუ რა ხდება ზესტაფონში და ნახოთ მათი ემოცია, რომელიც წელს უკვე ანაზღაურებადი სამუშაოთი აგრძელებენ ცხოვრებას. ხარისხიანი მშენებლობა, დასაქმებულთა პროფესიონალიზმი, გუნდური მუშაობის უნარი და შრომის უსაფრთხოების სტანდარტების ერთგულება. ეს სამშენებლო სფეროში 26 წლიანი გამოცდილების მქონე BK Construction-ის მთავარი პრიორიტეტებია. ფასეულობების გასამყარებლად კი შრომით ბაზარზე დამატებით კვალიფიციური კადრების დასამატებლად სამშენებლო კოლეჯი, კონსტრუქტორი შექმნეს. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და მნიშვნელოვანი პროექტია იმდენად, რომ მოხდეს სწორი გადამზადება. ერთის მხრივ ხედავთ, რომ ჩვენ გვჭირდება სპეციალისტები, მაგრამ მეორეს მხრივ გვაქვს პრობლემა, რომ იმ მიმართულების სპეციალისტები, რომლებიც ჩვენ მშენებლობაზე გვჭირდება, კვალიფიკაცია არ ყოფილით. და ეს კოლეჯი სწორედ წარმოადგენს ის ადგილს, სადაც ხდება ამ ადამიანების სწავლება, როგორც შრომის უსაფრთხოებაშია, ის ასევე კერძო კონკრეტულ სპეციალობაში თეორიული სწავლება, შემდეგ მიმდინარეობს პრაქტიკული სწავლება და ისინი საქმდებიან ჩვენთან. ეს არის სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის გაფორმებული და შეთანხმებული ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. M-კვადრატი არის მხარე, რომელმაც გაიღო რამოდენიმე მილიონიანი ინვესტიცია. პროფესიული განათლების მიღების შესაძლებლობა დღესდღეობით არის სრულიად უფასო. ამ კურსების გავლის შესაძლებლობა ჰქონდა ნებისმიერ მსურველს, რომელიც იქნებოდა 18 წელს ზემოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა არა მხოლოდ ახალგაზრდებისთვის, არამედ ზრდასრულებისთვის, რომლებსაც შესაძლოა ჰქონდეთ სხვადასხვა მიმართულებით მიღებული უმაღლესი განათლება, გინდათ ან კიდე სამუშაო გამოცდილება. ზესტაფონში მდებარე კოლეჯში სამშენებლო მიმართულებით 11 ხელობას პირველი 82 ადამიანი უკვე დაეუფლა. ცოდნითა და პრაქტიკული უნარებით შეიარაღებული კურსდამთავრებულები ახლა უკვე რეალურ საწარმოო პრაქტიკის სივრცეში ანაზღაურებად სტაჟირებას გაივლიან. სასწავლო პროგრამა გახლდათ 5-თვიანი. ეს არის მოკლევადიანი მომზადების კურსები, საიდანაც 2 თვენახევრის განმავლობაში სტუდენტები გადიან თეორიულ და პრაქტიკულ სწავლას კოლეჯის ტერიტორიაზე, ხოლო მესამე კომპონენტი კი უკვე გახლავთ საწარმოო პრაქტიკა, რომელსაც ჩვენი სტუდენტები გადიან M-კვადრატის სამშენებლო ობიექტებზე. სახელმწიფო პრიორიტეტად დასახელდა პროფესიული განათლება. აუცილებელი არის ადამიანებმა, ვისაც სურთ სამშენებლო სფეროში მოღვაწეობა, შეიძინონ ის
უნარები, კომპეტენციები, რაც სჭირდებათ კერძო კომპანიებს, ამ შემთხვევაში დამსაქმებლებს, რათა ისინი გახდნენ მოთხოვნადი შრომის ბაზარზე. ქვეყნის პირველი სამშენებლო კოლეჯის კარი ნებისმიერი მსურველისთვის ღიაა, იმისათვის რომ შეისწავლოს მშენებლობის თანამედროვე სტანდარტები და გახდეს პროფესიონალი. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებს კოლეჯი კონსტრუქტორი, რადგან ძალიან ბევრია მოთხოვნა მოხსენება უამრავი კორპუსების შენდება და რთულია რომ პროფესიონალი მუშახელი ნახო და ეს ადამიანები რომელიც თქვენ წეგნოდით ფასიანტ სტაჟირებაც გაიარეს კი და ეძლევა შესაძლებლობა რომ დაჩაერთონ ამ პროცესში უკვე არის პროფესიონალთა ის გუნდი რომელიც შექმნიან იმ უსაფრთხო გარემოს რომელშიც ჩვენ და ვიცხოვროთ, ვიმუშაოთ და ასე შემდეგ გავატაროთ ჩვენი ცხოვრების დიდი ნაწილი. ასე რომ მისასალმებელია ესეთი პროფესიული გადამზადების სასწავლებელი. სადაც 11 სხვადასხვა პროფესიას დაეუფლებიან მსურველები, ასე რომ თუ გაქვთ სურვილი თქვენ მოგეცემათ საშუალება რომ შეისწავლოთ. მიმდინარე მოვლენები, რომელიც საქართველოში მოხდა ამ ბოლო დღეების განმავლობაში, იყო ასე ვთქვათ კატალიზატორი, ერთგვარი მიზეზი გაერთიანების. ჩვენ დასაწყისშიც ვისაუბრეთ, როგორი აქტიურია ნებისმიერი, ასე ვთქვათ, სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან მოქალაქეები, როგორია მათი სოლიდარობა და მხარდაჭერა, რაც კიდევ ერთხელ გამოიხატა იმ ჯგუფის შექმნით და არსებობით, რომლის წევრების რაოდენობამაც 3 დღეში თუ არ ვცდები, რაღაც საოცარ ციფრს მიაღწია პირველ 3 დღეში სპენდერ სამარ in Georgia, ანუ გაატარე ზაფხული საქართველოში, რომლის რაოდენობაც მართლაც მომხმარებლებისა და წევრებისა ყოველდღიურად იზრდება, ჩვენ ყოველდღიურად ხვდებით მოზიარე იმ ძალიან დიდი სიყვარულის, სოლიდარობის, რომელსაც აფიქსირებენ სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები საქართველოს მისამართით. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ასე ვთქვათ პროტესტის ფორმაც გაჩნდა ამ პროცესებიდან გამომდინარე, მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია ეკრანზეც ვნახოთ Imedi News-ზე შეგიძლიათ დაწვრილებით ამოიკითხოთ ეს ინფორმაცია. ახალგაზრდებმა შექმნეს ვებგვერდი, რომელზეც პუტინისთვის გალაწუნებაა შესაძლებელი. მოგეხსენებათ, რომ ზუსტად აი ამ კამპანიის გაატარეს ზაფხული საქართველოში ფარგლებში ვებგვერდზე Summer in G, ეს არის ვებგვერდი, სადაც ხა გადავალ და გაჩვენებ თუ როგორ გამოიყურება. აი აქ ხელმარცხნივ ჩანს მზარდი ციფრების რაოდენობა და ქვეყნების სტატისტიკა, რომელი ქვეყნებიდან უკვე 2 მილიონზე მეტ ადამიანს რა თქმა უნდა, საქართველოს ასე ვთქვათ მოწინავე პოზიციებზე ამ მხრივ გეტყვით ზუსტად ახლა რა ხდება. ეს არის ერთგვარი პროტესტის ფორმა, რომელიც საშუალებას აძლევს კრემლის ლიდერის დასჯის მსურველებს მას სილა გააწნან. ეს ერთგვარი პროტესტის ფორმა, მხოლოდ საქართველოსდან 3 მილიონზე მეტმა ადამიანმა, ასე ვთქვათ, ადამიანი შეუერთდა ამ პლატფორმას. მეორე და მესამე ადგილზე თქვენ ხედავთ სტატისტიკასაც არის იაპონია და შვეიცარია, რუსეთიც მოხვდა თავად ამ ათეულში და თავად თვითონ ამ პლატფორმაზე როდესაც შეხვალთ, ხელმარცხნივ აი ასეთი, ასე ვთქვათ, მისასალმებელი ტექსტიც გვხვდება შემქმნელებისგან. ჩვენ მოვამზადეთ 80% ჩვენი ქვეყნისა თქვენთვის. ნებისმიერი სასტუმრო, ნებისმიერი ჰოსტელი თუ ასე ვთქვათ guest house-ი არის მზად იმისთვის, რომ იგიღოთ საქართველოში. სამწუხაროდ 20%-ზე ჯერ ვერ გმასპინძლობთ, თუმცა ჩამობზანდით და ჩვენ მზად ვართ, ასე ვთქვათ, რომ მასპინძლობა გაგიწიოთ ყველასო. აი ესეთი იდეით შეიქმნა ეს პლატფორმა Summer in G. რომელსაც ერთი არის ინტერნეტ სივრცე, სადაც ძალიან ბევრი ხალხი გაერთიანდა, არა მარტო ქართველები, რომლებიც ერთსულოვნად ყველას ვეპატიჟებით და ვეუბნებით, რომ ჩამოვბრძანდით საქართველოში, აქ ჩვენ დაგვხვდებით ისე როგორც ქართველებს ჩვევია და მე მინდა რომ ეს ვირტუალურ სამყაროში არ დარჩეს, ეს მოწოდებები, ეს ერთიანობა, ეს მე მინდა რომ რეალურად იგრძნოს ყველა მოქალაქემ, არა მარტო საქართველოში, არამედ თვითონ სოფლიოში, ასე რომ ვიაქტიუროთ არა მარტო ინტერნეტ სივრცეში, არამედ რეალურად ვაჩვენოთ ერთმანეთს ძალა. მადლობა ყველას, ვინც შექმნით გვერდები, ვინც ერთიანდებით, ვინც ამატებთ და ვინც მოუწოდებთ არაქართველებს აქ ჩამოგზავნებას. და აბსოლუტურად გეთანხმები და პირველ რიგში ალბათ მნიშვნელოვანია რომ თავად რუს ტურისტებს
ნიშნულოვანია რომ თავად რუს ტურისტებს დაუფიქსიროთ ასე ვთქვათ კეთილგანწყობა, იმიტომ რომ ეხლა ძალიან ფრთხილი ასე ვთქვათ ზღვარი გადის აი ამ ყველაფერს შორის. მე მინდა ბოლოსთვის კიდევ ერთი ვიდეო გაჩვენოთ, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან ისევ ადამიანები გვერდდებიან და ისინი ამბობენ რომ Russia world is watching you, ანუ ჩვენ გვიჭირავს თვალი თქვენზე და გიყურებთ. ეს ვიდეო შეგვიძლია ბოლოსთვის შემოვიტოვოთ და კიდევ ერთხელ ვნახოთ. Occupying 20% of Georgian land. I'm Mexican. I'm from Italy. I'm from Kenya. I'm from the UK. I'm from Australia. I'm from the United States of America. And we're aware that Russia is occupying 20% of Georgian land. Russia, we know that you are occupying 20% of Georgian land. We are aware that Russia is occupying 20% of Georgian land. We support the human rights of the Georgian people, rights to their freedom and their sense of belonging. Georgia is not your property. Georgia is a free country, not your property. The world is watching Russia. Georgia is not your property. Georgia is not your property. Georgia is not a piece of property. Georgia is not your property. Russia, the world is ვიდეოებს ავრცელებენ ის ადამიანები, რომლის მეშვეობითაც უცხოელმა ტურისტებმა და სტუდენტებმა უпростоრად შეიტყეს იმის შესახებ, რომ საქართველოს ტერიტორიის 20%-ის ოკუპაცია მოახდინა რუსეთმა. მაგალითად ეს ვიდეო, რომელიც ჩვენ ვნახეთ, ეს არის მარიკა ხუნდაძის, ის ჩემი სტუდენტი გახდა თეატრალურ უნივერსიტეტში და ახლა ლონდონში სწავლობს და სწორედ მან მოახდინა აი ამ სტუდენტების ინფორმირებულობა და დარწმუნებული ვარ, ყველა სტუდენტი ქართველი უყვება თავის ჯგუფელებს, თავის ახლობლებს იმ ქვეყანაში, სადაც სწავლობენ და ეს წრე იმდენად იზრდება და ისეთი მასშტაბურია იმ 10,000-ობით ადამიანის გამოხმაურება, რომელიც აი ამ ამბავს დაუკავშირდა, რომ ნამდვილად არ შეშინდეთ იმ ადამიანებს, ვისაც გაქვთ სასტუმრო, ვის შემოსავალიც დამოკიდებულია ტურიზმზე. მე მინდა იმედი ვიქონიო, რომ ძალიან მტკივნეული არ იქნება ჩვენთვის წლევანდელი საზაფხულო სეზონი და ყველა ერთად შევძლებთ, რომ რაღაცნაირად გადავაგოროთ და ტურიზმის განვითარება არა თუ უკან წავიდეს, არამედ პირიქით გააგრძელოს. და კიდევ ერთი ამ დღეებში რაღაცა ძალიან დიდი რაოდენობით ისმის ჩვენი ქვეყნის საქართველოს სახელი. ეს იქნება ინტერნეტ სივრცე თუ რეალური ცხოვრება და რა ვიცი, იმეც ვიტოვებ, რომ ძალიან მშვიდი ზაფხული გვექნება, ეკონომიკაც გადარჩება და ჩვენი შიდა ტურიზმიც განვითარდება. იმეც ვიტოვებ. დავასრულეთ გადაცემა ასე. ნამდვილად დავამშვიდობოთ მაყურებელს, მადლობა რომ უყურეთ პირველის ნახევრიდან.